Michael Saakashvili's საკუთარმა პარტიამ, როგორც ჩანს, საბოლოოდ მიივიწყა ყოფილი პრეზიდენტის მხარდასაჭერად გამართულ აქციაზე, რუსთავის ციხესთან სულ რამოდენიმე ათეული ადამიანი შეიკრიბა, თუმცა მათ შორის არ იყო პარტიის არც ერთი ლიდერი და პარლამენტის არც ერთი წევრი. რუსთავის მე-12 პენიტენციურ დაწესებულებასთან საქართველოს მესამე პრეზიდენტის მიხეილ სააკაშვილის მხარდამჭერები საპროტესტო აქციას მართავენ. შეკრებილები მისი პატიმრობიდან გათავისუფლებას მოითხოვენ და აცხადებენ, რომ მიხეილ სააკაშვილის ეკონომიკური გეგმის შესასრულებლად აუცილებელია მან ციხე დატოვოს. აქციის მონაწილეებს ადგილზე მიტანილი აქვს საქართველოსა და უკრაინის დროშები, ასევე პლაკატები, წარწერით „თავისუფლება მიშას“. დიდი ხანია ქართული ოცნება ამ ქვეყანაში არაფერს აღარ ასრულებს და არც ამ გეგმას გაყვება. ჩვენი მთავარი მოთხოვნა არა შეიძლება სწრაფად გათავისუფლდეს მიხეილ სააკაშვილი და ეს ქვეყანა ნორმალურ განვითარებას დაუბრუნდეს, განაცხადა აქციის ერთ-ერთმა მონაწილემ.